გამარჯობა, ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს გადაცემაში, რომელსაც ჰქვია შოკოლადი, ჩვენი შოკოლადი მთავარი წყარო ბედნიერების არის წიგნი, ლიტერატურა და გადასარევი ჟურნალები და შესანიშნავ მადგანს ხშირად წარმოგიდგენთ ხოლმე. ეს არის ჩვენი საყვარელი ჟურნალი, საქართველოში გამომავალი National Geographic-ი, საქართველო როგორც ჰქვია, და არ არის ჩვენ არჩევანი შემთხვევითი და არ არის პირველი შემთხვევა, როცა ჩვენთან სტუმრობს მთავარი რედაქტორი ამ ჟურნალის, ამ გადასარევი ჟურნალის რედაქტორი ნათია ხულუზაური. მიხარია, რომ გამოვიდა უკვე მაისის ნომერიც, რომელიც ძალიან მრავალფეროვანია, ძალიან განსხვავებული, როგორც ეს ჩვევია National Geographic-ს და მის ქართულ გამომცემას, და არის გარდა იმისა, რომ მრავალფეროვანი, მე ვფიქრობ, უაღრესად საინტერესო და გვინდა, რომ ამაზეც ვისაუბროთ, არ დავარგოთ ტრადიცია, ყველათვის ნომერს წარმოადგენთ ხოლმე და ვცდილობთ ჩვენს მკითხველს, ჩვენს მაყურებელს, ჩვენს მსმენელს გავაგებინოთ, რომ ასეთი სიახლე და შესაძლებლობა არსებობს, შინიდან გაუსვლელად შეიძლება მეზობელ ჯიხურამდე, სახთან ყველაზე ახლო ჯიხურამდე მიაღწიო და იმ ჯიხურიდან დაბრუნდე ბედნიერი, იმიტომ რომ შეიძლება მთელი სამყაროს ამბები გაიგო, ძველი ახალი, უძველესი და უახლესი, ან გამოიწერო და მოგართმევენ შინ. ესე იგი, სახლიდან გასვლაც შეიძლება არ დაგჭირდეს, ისე გაბედნიერდი, იმდენ რამე გაიგო, შეისწავლო და გამოიკვლიო. ძალიან დიდი მადლობა ნათია კიდევ ერთხელ, რომ მოგძანდი ჩვენთან და ასე გვანებივრებ ხოლმე, იმიტომ რომ ეს ნამდვილი საზდოა გონების, სულის და რა ვიცი ყველაფრის, რაც ადამიანს რისი გამდიდრებაც ჭირდება თანამედროვე სამყაროში მით უმეტეს. აი, გვითხარი ხა, რომ მოგვაწონო ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს, რა არის განსაკუთრებული ამ ნომერში, ამ გამოცემაში, ამ ჟურნალში და რატომ უნდა შევიძინოთ და რატომ უნდა წავიკითხოთ, არ ღირს ძვირი რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ყველაზე იაფს და ყველაზე კარგსაც ჭირდება ზოგჯერ რეკლამა და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისათვის, გთხოვ. დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. ყოველთვის ძალიან დიდი სიამოვნებაა თქვენთან ერთად ჩვენ ჟურნალზე საუბარი. მაისის ნომერი ჩვენთვის არის სრულიად განსაკუთრებული, იმიტომ რომ ეს არის საიუბილეო ნომერი. წელს National Geographic Magazine-ს, ანუ National Geographic-ის ჟურნალს შეუსრულდა 130 წელი. და 130 წლის იუბილესთან დაკავშირებით ჟურნალმა განიცადა, ასე ვთქვათ, რებრენდინგი, განახლება. და მაისის ნომერი არის პირველი განახლებული ნომერი. ასეთი მასშტაბის განახლება და ცვლილება პრინციპში National Geographic-ს ალბათ არ განუცდია მას შემდეგ, რაც მე-20 საუკუნის დასაწყისში მას გამოქვეყნდა ფოტოები, პირველი ფოტო. აქ შეიცვალა ძალიან წობა თვითონ ჟურნალის, კიდევ უფრო მეტი აქცენტი გადავიდა ვიზუალურ თხრობაზე, რითიც National Geographic-ი არის განსაკუთრებული და ცდილობს, რომ თავი მოგვაწონოს და ყოველთვის, აი, როდესაც ვკითხულობთ, ჩვენ ყოველთვის ცდილობთ, რომ დავიცვათ ესეთი ბალანსი, რომ ტექსტი და ვიზუალური მასალა არის 50-50-ზე, როგორც საინტერესო, ასევე მოცულობითად. და ამიტომ, რა კი ჩვენ შეგვიძლია National Geographic-ში, რომ ჩვენს მკითხველებს შევთავაზოთ არა ის, სადამდეც მისვლა არის რთული, არამედ ის, სადამდეც მისვლა ხშირად შეუძლებელია. ამიტომ გადაწყდა, რომ National Geographic-ს კიდევ უფრო მეტი ყურადღება გაემახვილებინა აი ამ არაჩვეულებრივ ფოტოგრაფიულ მასალაზე, რომელიც გვაქვს, ვიზუალურ მასალაზე, ილუსტრაციებზე და კიდევ უფრო თვალშისაცემი და თანამედროვე გაეხადა დიზაინი. ასევე თვითონ ტექსტის განაწილებაც მოხერხდა ისე, რომ თვალისთვის იყოს უფრო ადვილად აღსაქმელი, უფრო კარგად იკითხებოდეს. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე რამდენიმე შლა ფოტო და მე ამას მოყვება რამდენიმე შლა, ვთქვათ, ტექსტი, იმისთვის, რომ აზრი არ გაგვიწყდეს. და ხშირ შემთხვევაში კიდევ ფოტოებზე საერთოდ არ არის მინაწერი იმისთვის, რომ ბოლომდე შევძლოთ ამ უნიკალური ფოტოებით დატკბობა. თვითონ ფოტოგრაფებს ალბათ ძალიან გაეხარდებათ, რომ ფოტოჟურნალი გადმოვიდა ჟურნალის დასაწყისში, ანუ ჩვენ პირველ რიგში, როდესაც ვშლით ფოტო ამბავით, ვიწყებთ ჟურნალს. შემდეგ გვაქვს დეპარტამენტები, დაემატა სრულიად ახალი განყოფილება, რომელშიც რამდენიმე სტატია არის ხოლმე და ეს გვამცნობს, როგორც წესი, აი ეს გარდატეხა, ესე ჰქვია, აი ამ იმას განყოფილებას, პატარა სტატიების, რომელიც გვაცნობს ისეთი სიახლების და ისეთი აქტუალური თემების შესახებ, რომელიც მსოფლიოში მიმდინარეობს, რაც ან უკვე ახდენს გარდატეხას, ან მეცნიერებაში, ან სოციალურ ყოფაში ადამიანების, ან მოახდენს, ყოველ შემთხვევაში ასეთი პირი უჩანს. რა თქმა უნდა, არის ჩვენი დეპარტამენტები და შემდეგ არის აი ეს ძალიან მკვეთრად გაყოფილი კიდევ ერთი
არჩევი ყვითელ ფონზე, რომლის მერიც იწყება დიდი სტატიები და დიდი სტატიები პირველი იქნება ყოველთვის მთავარი, შემდეგ შედარებით პატარა სტატიები და აქედან ერთ-ერთი ყოველთვის იქნება დატვირთული ილუსტრაციებით. Რომ აი მაქსიმალურად ყველანაირად ყველა ის სიკეთე, რომელიც National Geographic-ს აქვს და შეუძლია რომ გაუზიაროს თავის მკითხველს, იყოს ყველა ჟურნალში თანაბრად გადანაწილებული და მოყოლილი. ასე რომ ეს არის რაც შეეხება თვითონ ჟურნალის განახლებას და ძალიან გვიხარია რომ აი ზუსტად ამ საიუბილეო წელს არის National Geographic საქართველოს საიუბილეო წელიც, ჩვენ 5 წლის გავხდით როგორც იცის ჩვენ მარტგულმა მკითხველმა და კიდევ წლევანდელი წელი ვიცით რომ არის დამოუკიდებლობის იუბილის წელი ჩვენი ქვეყნისთვის. Да, амитом ჩვენ შევეცადეთ რომ აი ესეთ ძალიან მნიშვნელოვან გამოცემაში რაღაცნაირად შევხმიანებოდით ამ თემასაც. პირველი რაც შეხვდება ჩვენს მკითხველს ამ მიმართულებით არის ბატონი დავით ლორდგიფანიძის სტატია, ეს ეხება თამარ მეფის ორდენს, რომელსაც ხოთ შეიძლება ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, რომ იგი შეიქმნა დამოუკიდებლობის გათავისუფლების კომიტეტის მიერ 1915 წელს და შეიქმნა იმისთვის, რომ როდესაც საქართველოს იქნებოდა დამოუკიდებელი და ყოფილიყო უმაღლესი ჯილდო ქვეყნის, მაგრამ სამწუხაროდ აი ზუსტად იმ სამ წელიწადში ამ ჯილდოს გადაცემა საქართველოს მთავრობამ ვერ მოახერხა, თუმცა რა თქმა უნდა არიან ორდენოსნები. ზუსტად 18 წლის ივნისში დაჯილდოვდა ნიკო ნიკოლაძე, თუმცა აი ეს რაღაცნაირი უცნაური ისტორია აქვს ამ ორდენს და ძალიან კარგი იქნება მკითხველი თუ წაიკითხავს, იმიტომ რომ აქედან დაინახავს თუნდაც იმ ძალიან დიდ ღვაწლს, რომელიც გასწიეს მანამდე ჩვენმა წინაპრებმა იმისთვის, რომ 1918 წელს მეტნაკლებად მზადყოფილიყავით ჩვენ იმ სამი წელიწადისთვის, რომელიც ეს ხაშოის ბატონ დავის დიდი მადლობა ამ წერილისთვის, მაგრამ აქ არ არის ხა ვრცელი. ვრცელი არ არის წერილი, თორე ამ ისტორია ამ ლეგიონთან დაკავშირებით, თამარის ორდენთან, თამარის ლეგიონთან დაკავშირებით ძალიან გრძელია და რა თქმა ეს დამოუკიდებლობის კომიტეტი, რომელიც უცხოეთში ევროპაში შეიქმნა, იყო მართლაც უნიკალური მოვლენა ამ ხალხმა, ესე იგი მთავარმა იდეოლოგებმა და შემსრულებებმა მოახერხეს და შემოიტანეს 1915 წელს საქართველოს ერთი გემი თოფი საქართველოს გათავისუფლების ტყვია წამლები საქართველოს გათავისუფლების გემი იყო, ერქვა სირიუსი, ჰოლანდიური გემი იყო, სხვა შეხმარებოდნენ გერმანელებს, მეტყველო ჩვენი მოკავშირეები იყვნენ, კაიზერის გერმანია იყო ჩვენი მეკავშირე პირველი მსოფლიო ომის დროს განსაკუთრებით და ესე იგი 18 წელს განსაკუთრებული როლი შეასრულეს ჩვენ დამოუკიდებლობის აღდგენაში და შენარჩუნებაში. მაგალითად ცნობილი ფაქტია რომ გერმანელები, რადგან ოსმალეთის იმპერიის მეკავშირეები იყვნენ, ოსმალეთის წინააღმდეგ ოსმალეთმა რომ შემოგვიდია, ჩვენ გერმანელ ვერ იბრძოლებდა ქართა გერმანული ფორმით, ამიტომ ეცვათ ქართული სამოსი და ასე იბრძოდნენ გერმანელები ჩვენთან ერთად. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია ჩვენი ისტორიის და შემოიტანეს ესე იგი გემით, ერთი გემი სირიუსი შემოიტანეს, ერთი გემი ტყვია წავალ, მაგრამ ქართული ამბავი მოხდა. წარმოიდგინე ხა რამდენი მთელი დასავლეთ საქართველო ელოდა ამ თოფიარახს, რომ აჯანყებულიყო დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად და გახმაუდა რა თქმა უნდა და მარტო თოფის მსროლები კი არ დახვდნენ, ჟანდარმერია, მაშინდელი პოლიცია და ასე შემდეგ და მოკლედ ეს ამბავი ჩაიშალა. იმ თოფების, იმ გემიდან მხოლოდ ნაწილი გადმოტვირთეს, ძალიან დიდი ნაწილი ზღვაში ჩაიძირა და ფიმშადაკებები მოხდა და ერთი ამბავი იყო მოკლედ, მაგრამ ეს ძალიან საინტერესო, მე ნამყოფი ვარ ტრაბზონში, სანს პირველი მსოფლიო ომის დროს ტრაბზონში აი გერმანელებმა გადმოს ეს ქართველები ფულსაც იხდიდნენ, იარაღსაც აძლევდნენ და ტრაბზონში შექმნეს ასევე ეს ლეგიონის ნაწილი იმ შენობაში ნამყოფიო, სადაც მათი შტაბი იყო, რომლებიც იბრძოდნენ, კი ებრძოდნენ რუსეთის იმპერიას საქართველოს გათავისუფლების იმედით და მიზნით და გია ჯანჯღავა იყო მათ ჩვენი ესე იგი ისტორიკოსია გია ჯანჯღავა, მაშინ იყო ტრაბზონში ჩვენი კონსული და მან მიაკვლია ამ შტაბს, ესე იგი მკვლევარიც არის, მოუსვენარი ადამიანი, ინდერამეს მიაკვლია და მათ შორის აი ამ შტაბს, სანამ მე თვითონაც დამყოფილა, მან მაჩვენა ეს ადგილი. მოკლედ ბატონ დავითს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ესე იგი თითქმის ყველა ნომერში არის მისი განსაკუთრებულად საინტერესო წერილები. კიდე რა გვაქვს ჩვენი, ესე იგი ძალიან მომწონს რომ ამ ნომერში რამდენი ქართული მასალა, მე მგონი ამდენი არასოდეს არ ქონიათ, არა? ქონია. ამ ერთ ნომერში ბევრი ამდენი. კი, მაი საიუბილეო ნომერში. აა, საიუბილეო ნომერში იყო, ნომერში, კი. ბევრი.
И батон. Мара, акат бევრი გვაქვს სადეთ, რომ მაქსიმალურად აქ გვაქვს ასევე ინტერვიუ რუსთავის ეროვნული სამეცნიერო ფონდის ხელმძღვანელთან, ქალბატონ მაკომინ ქაბერიძესთან. Ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ, განსაკუთრებით იმ ახალგაზრდა მეცნიერებისთვის ეს ინტერვიუ, ვისაც უნდა რომ მაღალი დონის მეცნიერებით იყოს, ასე ვთქვათ, დაკავებული და გაიაზროს თუ რის შესაძლებლობას იძლევა ეს ფონდი და თუნდაც საერთაშორისო არეალზე რომ მოხდეს რა უნდა გააკეთოს ამისთვის. ძალიან სასიამოვნოა საერთოდ იმისი გაცნობიერება და გააზრება, რომ რუსთაველის ფონდი მართლა ძალიან ბევრ საინტერესო პროგრამას ახორციელებს და ძალიან უწყობს ხელს ახალგაზრდა მეცნიერებს იმისთვის, რომ ფარგლებს გარეთ გავიდნენ, აჩვენონ თავიანთი კვლევები კოლეგა მეცნიერებს. ქართველოლოგიური ფაკულტეტები და კათედრები ფუძნდება ბევრ საერთაშორისო უნივერსიტეტში. ძალიან წარმატებული პროექტი აქვთ მაგალითად ოქსფორდის უნივერსიტეტთან ქართველოლოგიური კვლევების და აი ზუსტად ამ კვლევებთან დაკავშირებით ჩვენ ვფიქრობთ, რომ გავაკეთოთ ვრცელი სტატია, რომელსაც მე მოგვიანებით შემოდგომაზე შევთავაზებთ ალბათ ჩვენს მკითხველს და ეს ინტერვიუც მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა ყველასთვის, ყველა ადამიანისთვის, ვისაც მეცნიერება საქართველოში აღელვებს და განსაკუთრებით მათთვის, ვისაც უნდა რომ წინ წავიდეს და რაღაცნაირად გაიკვლიოს გზა, გაიკვალოს უფრო სწორად. შემდეგი ქართული სტატია, რომელიც გვაქვს და მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ძალიან ძიმეა სხვათა შორის. ტრაგიკული და სევდიანი. ძალიან ტრაგიკული და სევდიანი და თითქოს ესე ერთი შეხედვით რაშვაში უნდა იყოს, თქვათ 100 წლის იუბილესთან, მაგრამ პრინციპში ეს სტატია ეხება რეპრესიების წელს, 37 წელს იმ ადამიანების შესახებ არის, ვინც შეიძლება ითქვას შეეწირა თავისუფლების იდეასაც მეტნაკლებად და ვინც ვერ გაიასრა და ვერ მიიღო და მოირგო საბჭოთა მანტია, თუ რა დავარქვით, იდეოლოგიას ვერ შეეგუა და ჩვენ ამ შემთხვევაში გადავწყვეტეთ, რომ ქონოდა დავარქვით შიშის ხელოვნება სტატიას და აქცენტი გვაქვს რეპრესირებულ ხელოვანებზე, მწერლებზე, მხატვრებზე, მოქანდაკეებზე. და ამ სტატიის ეკა ქევანიშვილი ავტორი, ძალიან საინტერესო ავტორია, ძალიან ბევრი იკვლია, იძია და ყვანან ასევე შთამომავლები. ეკა ქევანიშვილი პოეტი? ხო, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი, მწერალიც არის, ხო, ეკა წერს, იცნობ. კი, პოეტი, რა თქმა უნდა, გადასარევი. გადასარევი. რადისა და საქართველოს სიამაყე ეკა ქევანიშვილი. და სანიშნავი პოეტი, ჟურნალისტი და პროზაიკოსიც. ნამდვილად და ისე დაუკავშირდა შთამომავლებს მიხეილ ჯავახიშვილის, ახმეტელის, ასევე გუგა კოტეტიშვილის. პეტრე უცხელი ახსენეთ უკვე პეტრე უცხელს. პეტრე უცხელს გვაქვს კი, რომელიც ძალიან ახალგაზრდა და ძალიან ახალგაზრდა და ძალიან ვერ აიტანეს ახლა მისი ინდივიდუალიზმის გაძლება, ალბათ ცოტა რთული იყო. სულ ახალგაზრდა იყო, აი გენიალური მოვლენა. 27 წლის იყო. არა, მეტის 30-ის არ იყო, 29 წლის იყო. რო დახურიდას და სხვა შორის საოცრებას პეტრე უცხელი კიდე ბოლომდე შეუსწავლელია და ერთხელ აღმოვაჩინე რომელიმე წლის წინ ნახე MTV-ს რაღაც ცერემონიალი იყო და სცენაზე ჰქონდა დეკორაცია რომელიც მომეჩვენა რომ ნაცნობი იყო ჩემ ვებ თორმე საიდან უნდა იყოს ჩემთვის ნაცნობი MTV-ს დაჯილდოების ცერემონიალის სცენაზე დეკორაცია მე რა მივხვდი რომ პეტრე უცხელს აქვს რამდენი ათეული წლის წინ ეს გაკეთებული და ესკიზი მქონდა ნახე და ჩაუჯექი ხო იცი მეთქე ხო არ მეჩვენება და რა მეჩვენება ეს იყო გენიალური მოვლენა საუკუნით გაასწრო სამყაროს და სხვა შორის სად იყო მართლა ჰოლივუდი და ტერმინატორები და ის ფრინავი ის რო აქვს რა ქვია ფთოსანი მღებავი აი ხო საოცრებო სხვა შორის ქუთაისში გაიხსნა ძალიან მაგარი კაფე არის კაფეც რესტორანი ნუ ადგილი პაოლო ქვია რა თქმა უნდა პაოლო იაშვილი სახელი შემთხვევით არ ქვია და იმის გვერდზე არის კიდე კაფე რომელიც კედლებზეც არის ამ პეტრეს ეს ოცხელის ილუსტრაციები და მისი რეპროდუქციები, ნუ გადიდებული მასშტაბებში. რამდენიც მოხვდები ხოლმე ფანფანი ქვია, რამდენიც მოხვდები ხო, ისა მოდიში ფოე ქვია. რამდენიც მოხვდები იქ შევდივარ ხოლმე. რო ეს ამით ხო იცი თვალი არ ვერაფერ ვერ ძღება ეს ისეთი უცნაური რამეა ვერაფერ ვერ ხვდები ვერც ხსნი რა მოვლენა რომ ესეთი გენიალური ადამიანი ყავდა დახვრიდა საწანი სულად ახალგაზრდა ძალიან ახალგაზრდა ეს რა მაგარია ეს ფოტოებს როგორ შლიდნენ არა ადამიანი რომელიც ხრებოდა როგორ შლიდნენ მის მეხსიერებიდან დანჩენებს მეხსიერებიდან
ფოტო, ესე იგი, უარეს არებოდათ, რომ საოჯახო ალბომებიდანაც კი ინათია. და ხოთეშერის იცით რა არის საინტერესო. ჩემთვის ყველაზე შემზავარავი ეს ფოტოები იყო, თანაც ეს არ არის 1 და 2, ეს არის არქივებში უამრავი ასეთი ფოტო და ეს რომელიც ახლა შლაზე გვაქვს ლიტერატურის მუზეუმს უნდა გადაუხადოთ, განსაკუთრებული მადლობა იმ თანამშრომლობისთვის. ლაშა ასევე არის რესპონდენტი ერთ-ერთი ამ სტატიის და ძალიან საინტერესო კომენტარი. ეს ფოტო ჩემთვის იყო განსაკუთრებით შემზარავი, იმიტომ რომ აი არათუ უბრალოდ პასტით არის წაშლილი, როგორ არის ამოშლილი, ხელიც კი შეხედეთ, აი და აქ სავარაუდო დამოშილთა შორის არიან ტიციან ტაბიძე, პაოლო იაშვილი. აი არ ვიცი რამდენად შემზარავი. ვინც გაქრა, ვინც დახურიტესან გაუჩინარდა იმ ხალხის ფოტოებს შეიძლება რა თქმა უნდა. და აქვე არის მოგონება სანდრო ახმეტელის შვილიშვილის, რომელიც წყობა, რომ შემდეგ აი როდესაც რეაბილიტაცია მოხდა უკვე ამ ადამიანების, დაპატიჟეს ერთ-ერთი ცნობილი მსახიობის სახლში. და როდესაც შევიდა, ეს საღამო ეცნობოდა ახმეტელს და დიდი ამბით დაპატიჟეს ოჯახი, მივიდნენ ისინი და რომ შევიდნენ ნახეს კედელი, სადაც იყო სავსე თეატრებით, სპექტაკლების ფოტოებით, გასტროლებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ყველა ფოტოში სანდროს სურათი იყო, ამ სახე იყო ამოჩხაბნილი და ძალიან ისეთი მოგონებაა, რომ აი ვიდექითო და არ ვიცოდით რა უნდა გვექნაო, მაგრამ ჩვენ აი ამ შემთხვევაში ამ სტატიაში ჩვენი მთავარი მიზანი იყო არა ვინმეს განსჯა, არა რაღაცა სახელის დარქმევა რამე კონკრეტულს, უბრალოდ ჩვენ გვინდოდა გვეჩვენებინა, რომ ყველა მსხვერპლი იყო, გადარჩენილიც მსხვერპლი იყო მაშინ, ხო, ესე იყო ალბათ და რაღაცნაირად ალბათ კარგად უნდა გავიაზროთ. ხო, ხოშოს, აი ეხლა სიტყვა განსჯა ახსენე დათია და აი აქ არის დავით კაკაბაძის ეს გენიალური ტილო მიტინგი იმერეთში, ალბათ ვერ სუნახავს და ვერ ახსოვს და საოცარი ნახატია და ხოშოს მიტინგია, სადაც დიდი პორტრეტები უჭირავთ და ლენინის, სტალინის და აი რა საინტერესო ის რომ სიამბლეში არ არის არანაირი კომპრომისი, არამედ იმის ასახვა რა სამყაროში, რა დროშიც მას მოუწია ცხოვრება და ჩემთვის ბოდიშ ჩაგერთეთ გეტყვით, ჩემთვის რატო არის კიდევ ეს რომ კი ვითომ კი თითქოს ამითი გააჩუმებდა ალბათ საბჭოთა ხელისუფლებას, მაგრამ მეორე მხრივ პირველივე შეხედვით გრძნობ მის რეალურ დამოკიდებულებას აი ამ რაღაცა ციცქნა პერსონაჟების მიმართ, იმიტომ რომ ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ის პეიზაჟი რომელიც უკან არის და ბევრად მასშტაბური და ეს რაღაც წერტილი ლებივით. არა, მაგას ვიძახი. ანუ ეს იმისთვის კი არ არის, რომ ვიღაცა მოატყუოს, რომ ის ამ რეალობას ასახავს. რასაც ამბობ ნათია, ზუსტად აგერ არის, ამას ეგ და აბსოლუტურად შეშმეთ მის უჩოდინარი და ბოგანო კრიტიკოსი და ცენზურის წარმომადგენელს მიხვდება, რასაკეთებს დავით კაკაბაძე ამ ნახატში, რომ პირიქით ამ გეუბნება, რომ ესენ არაფერი, ეს ყველაფერი წარმავალი ამასთან შედარებით და არის ძალიან პატარა, ძალიან უსუსური და არაფერალაობა მინიატურა. ამიტომ ეს არც კომპრომისი არ არის, არც ვიღაცის შუ პირიქით, ეს არის როგორც მაგალითად წარმოგიდგენიათ, რომ პირიქით ახლა ჩილოთ კორეაში, რომ ფოტოგრაფმა არ გადაიღოს ფოტო. პირიქით მაგ გადაიღოს. დავით კაკაბაძე პირიქით ზუსტად ის ეს ჩემთვის არის ყველაზე მაგარი ასახვა იმ რეალობის როლში ცხოვრობ. არანაირი კომპრომისი არ არის დავით კაკაბაძის მხრიდან. აი დააკვირდი, ხო არის ლენინის პორტრეტი აქ. დააკვირდი მერე სტალინის პორტრეტი. ის მესამე არ ჩანს ვინ არის. აგაშია სამ. აქ ისეთი ეს. ხო, ასეთი ისეთი იუმორი აქვს თან ამას, რომ კიდე როგორ არ დახვიდეს ამის გამო უფრო კი არ თავს კი არ მოიტყუებინ. უბრალოდ კიდე კარგად არის გადარჩენილი ამ ნახატის გამო. ის მესამე არ ჩანს. ანუ ეს ღია არის, როგორც იმაზე რა ქვია, პედესტალის პრობლემაა, ხო იცი, რომ თავი არის, რომ არ შექმნა კერპი და ძეგლი არ დაუდგა ბელაც, თორე იმას რომ ჩამოაგდებ თუ პედესტალს ტოვებ, იქ აუცილებლად სხვა ადის მე. ასე არის ესეც. ეს არის პრობლემა, თორე იქ ვიღაც შემავსებელი, აღარც სტალინია, აღარც ლენინია, მაგრამ აქ კიდე არის პორტრეტი, ანუ ვიღაცა თავისთავად აუცილებლად ჩავახატავს. ეს არის საბჭოთა კავშირი, ეს არის ნებისმიერი რეჟიმი, ეს არის ნებისმიერი დიქტატურა. ამის თქმა უნდა დავით კაკაბაძე გენიოსი იყო რა თქმა უნდა. სხვათაშორის აი ეს ფოტოც ნახეთ მწერალთა სახლის ეზოში განან, ზუსტად იგივე ფოტო მე ვნახე ამოშლილი სახეებითაც, პაოლოსი და ტიციანის და ძალიან ბევრი ვიფიქრეთ რომელი დაგვებეჭდა ამ შემთხვევაში და მე გადავწყვიტეთ რომ ეს ფოტო დაგვებეჭდა ესე სრულად, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ძალიან კარგად ჩანს კიდევ თვითონ მათი ხასიათები და იმისთვისაც რომ კარგად გავიაზროთ, მეტო ვისი გადაღებულია, რა ვიცი, 23 წელს არის გადაღებული. ესეც ლიტერატურის მუზეუმის არქივში არის. აი ეხლა ესენი სადაც დგანან, ანუ ჩვენ მშრომელებისთვის რომ გასაგები იყოს, წერალთა სახლის ეზოში, სანამ გახვალ, სანამ კიბეს ჩაივ, ანუ შიგნით უკვე არის მოზაიკა,
იატაკი, რომელიც დაგებულია როგორ ქვია, ვილერევი ბოხ, ესე ქვია? ხო. ცნობილი კომპანიის მიერ, რომელიც ასეთი ამის ანალოგი არსებობდა გემზე 1912 წელს ატლანტიკის ოკეანეში ჩაძირულ გემზე ტიტანიკზე, როიცოდნენ ათი, შეიძლება არის ეს ისტორია, რომელიც ჩაიძირა, ის გემი ჩაიძირა და ის მოზაიკა გაქრა. ერთ-ერთი იმ პერიოდის მოზაიკა აქ არის მარტო დარჩენილი. ეს ამბავი რომ გაიგეს, ამ კომპანია ხო დღემდე არსებობს, რამდე თქვენი ჟურნალებით შეიძლება 30 წელზე მეტიცა და ჩამოვიდნენ იმ ამის გადაიღეს, თავს თვალს რო ინახათ, რომ არსებობს საქართველოში. მეორე იყო ტიტანიკზე, ტიტანიკი ჩაიძინა, მოგეხსენებ. აი ეს არის დარჩენილი ტენათა სახლში, სადაც პაოლოდა ტიციანი დგანან არის. დგანან, კი. ამაგარი ისტორია მართლა. და იმის გააზრება, რომ ამ ადამიან ეს ადამიანი მიყვანეს თვითმკვლელობამდე ხო რაღაცა საოცარი ეს. სულ მაგას ჩხუბობ რა, ეს მაგას და ამდენი ტელეარხი გვაქვს, ამდენი იდიოტური სერიალი გადის, ამდენ არხზე და ასეთი ისტორია ყველაფერს დავანებოთ, აი წარსულს, შორეულს. აგერ მე 20 საუკუნეში ასეთი ისტორია გვაქვს ცისფერ ყანწელების და ამ ხალხის ტრაგიზმით, გმირობით, მეგობრობით, აი კლასიკა სულ გადაიღონ ამაზე სერიალი. რა უბედურება ამდენი იდიოტობის გადაღება და ჩვენ. მაგრამ ალბათ ძალიან რთული ამოცანა იქნება. რა თქმა უნდა, რთული ადვილი. ადვილი არის, რასაც ეგენი აკეთებენ, წამოწოლილები არიან და უშვებენ ინდურ სერიალებს და თურქულს და რაღაც იდიოტობებს. სამწუხაროდ. მე კიდევ აი რაც მინდოდა, ძალიან ისე მინდოდა, რომ აქ არის დახვრეტის ოქმი ჩვენ ჩავსვით ამ შემთხვევაში ვახუშტი ვახტანგ კოტეტიშვილის და მინდოდა რაღაცნაირად დაენახა კითხველს ესე და ჩვენ გვქონდა ასევე ოცხელის ოქმიც, დახვრეტის ოქმიც, რომელიც შეგვეძლო ჩაგვესვა და როგორი დამთრგუნველი და შემზარავია, რომ მთელი მათი ბრალეულობა, რომელმაც განაპირობა, რომ ამ ადამიანებს სასიკვდილო განჩენი გამოუტანეს, არის ნახევარი გვერდი. არც კი. პეტრე ოცხელის ოქმი აი ამხელაა. დახვრეტის ოქმი ერთი აბზაცი. ხო, რა სამწუხაროა, რა გამოვიარეთ მართლა ჩვენ მოქვეყანავამ. და მე რა 10000 ადამიანია მარტო საქართველოში დახვრეტა, წარმოგიდგენია 10000 ადამიანი დახვრეტა. თან ეს ხო არის, ეს არის ყველაზე საუკეთესო ნაწილი, აი ნაღები გონებრივად სულიერად. აი საუკეთესო ნაწილი გაანადგურეს და ვინც არ დახვრეტეს, მე გადაასახლეს და კიდე როგორ მოვახციეთ დღემდე არ ვიცი. ხო, და პაოლოიაშვილის აქციას რო რა თქმა უნდა შეფასება მისცეს იმ წუთას როგორც პროვოკაციონ გამოხტომას. ხო, რა თქმა უნდა, ხო. ხო, რაღაცნაირად მინდა რომ ჩვენი მკითხველი თუ რამეს წაიკითხავს, ეს სტატია აუცილებლად წაიკითხოს. კი, ძალიან გაიაზროს. კი, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით შემდეგი თაობისთვის, ნათია, შემდეგმა თაობამ ხო არის ხე რა ქვია სამყარო იმდენად ღია გახდა, რომ ყველა ვარიანტში ძალიან დიდი ინტერესი გიჩდება ყველაფრის მიმართ. ამიტომ არ მინდა ისე მოხდეს, რომ ჩვენი მთავარი ამბები, ჩვენი მთავარი ისტორია შემდეგ თაობისთვის დარჩეს უცნობი და ამიტომ მიხარია, რომ თქვენ ჟურნალში ეს წერილიც აღმოჩნდა პაოლოს და საერთოდ ამ თაობის და იმ საშნელი წლების შესახებ, რომელიც გამოიარა. ეს უნდა ვიცოდეთ, უნდა შევახსენოთ საკუთარ თავს, რომ რა არ უნდა გაიმეოროს ადამიანმა და გავიაზროთ ალბათ, რომ წინ წავიდეთ იმ ტელეფონერად ალბათ არ ვიცი ხო და ჩვენ რაც მინდა რომ დავამატო ამ თემას ერთადერთი ის არის, რომ ჩვენ აგვისტოშიც ვფიქრობთ ასევე დიდ სტატიას, რომელიც ასევე საქართველოს შეეხება და წლის ბოლომდე გვექნება კიდევ აი რომ გითხარით ოქსფორდთან ერთად გავაკეთებთ და რუსთაველის ფონდთან ერთად და გვინდა რომ იმიტომ რომ წელს რაღაცნაირად ძალიან მნიშვნელოვანი წელია აგვისტოს ომიდან ანუ 10 წელი გადის და რაღაც ვფიქრობ რომ საკმარისად და მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ ჩვენი რაც შეგვიძლია ყველამ გავაკეთოთ და ჩვენ შეგვიძლია რომ წეროთ სტატიები. კი, არა, რა თქმა უნდა. ცდებით რაღაცნაირად დავფაროთ და მოვიცოთ ეს ყველა. გეთანხმებით, გეთანხმებით და აი სანდრო ახმეტელის ამბავს, ეხა ხო ახსენეთ პეტრე უცხონ. სანდრო ახმეტელი, ეხა თეატრს ეგ მინუსი აქვს რა, შეუძლებელია თეატრის ბოლომდე და კარგად და ზუსტად და სწორად აღქმა თუ დარბაზში აზიხ, ანუ კინოფირი ამას ვერ აღწევს რა, კინო ვერ ტელეფირი ვერ გადმოსცემს სცენის ამბავს. ამ სცენის ამბავი რო გაიგო დარბაზში უნდა იჯდე, ან პარტერში, ან ქანდარაზე, მაგრამ აი რაც კადრებიც არის დარჩენილი სანდრო ახმეტელის, რაც აღწერებია, რაც მოგონებებია, ეს არის გასაოცარი მოვლენა, ეს ფენომენი ოტე მარჯანიშვილი და სანდრო ახმეტელი წარმოიდგინე, საოცრება შექმნა, ამ ეს იყო აი დღესასწაული, რომელიც უბრალოდ შეწყვიტეს, რომელიც არსებობაც უბრალოდ გაანადგურეს და შეწყვიტეს, ევგენი მიქელაძე შეწყვიტეს, ასეთი გენიალური დირიჟორი ყავდა. სანდრო ახმეტელი, აი ფანტასტიკო, სად იყო რობერტ უილსონი, ასეთი ამერიკელი ცნობილი რეჟისორია, მინახავს მისი სპექტაკლები და
აი მეცინიებო უბრალოდ არც ამერიკამ არც დანარჩენ მსოფლიომ ხო არ იცის რომ ეს ექსპერიმენტები თეატრალური მართლა ასეთი ინოვაციები გაკეთებული აქვს 20-იან წლებში 37 წელს დაახლოებით აი ოკეანე იყო რა ეს ანდრო ახმეტელი საოცარი მოვლენა და და ისიც ძალიან ახალგაზრდა ხო? კი, ახალგაზრდა ხო. ესენი ხო ახალგაზრდები ევგენი მიქრალიც ხო ძალიან ახალგაზრდები იყვნენ, აბა რა. რა შემოქმედისთვის 40 წელი მერე იწება ყველაზე აქტიური ცხოვრება და შემოქმედებული. 40 წლამდე ამათ ხო არ მიუღწევთ ესენი. ასევე მინდოდა რომ რაღაცნაირად მინდა ეს გაშლი პირველი ხსნის ისიც შლის კადრიც რასაც აწერია სათავე და შიშის ხელოვნება ეს უბრალოდაც რომ აი ეს არის დუშელი გლეხების აჯანყება ბოლშევიკების რომლებსაც აღარ სურდათ ნუ წითელი არმია ესე ვთქვათ უფრო მოწონდათ ხო და აი ეს არის ზუსტად ის რაც მოგვიტანა მე საბჭოთა კავშირმა და ყველაფერი დანარჩენი რაც მე დახვრიტეს ასე ვთქვათ ერთი სიტყვით და სხვათა შორის მინდა რომ განსაკუთრებული მადლობა უთხრა კიდევ ბატონ მირიან კილაძეს იმიტომ რომ ყოველთვის ახერხებს გადაიღოს აი როგორც ძნელი არის თეატრის ფირზე ასახვა ასევე ძალიან რთულია ხშირ შემთხვევაში ფერწერის აი ესეთ ხასიათით და ძალიან კარგად გადაღება და ბატონი მირიანის დამსახურებაა რომ ჩვენ შეგვიძლია რომ დავით კაკაბაძის და აი თოიძის ნამუშევარი ვიხილოთ ესე კარგად დავათვალიეროთ და აღვიქვათ მათი ყველა დეტალი და მასაც ძალიან დიდი მადლობა მინდა რომ გადაუხადო ისევ როგორც ყველას ვინც იმუშავდა ეკას განსაკუთრებით იმიტომ რომ ძალიან ძალიან საინტერესო სტატია შექმნა. საწყალი სხვათა შორის გადაუხვე კიდევ ერთხელ. ხო ის აი ამ პაოლოს ტიციანის და მამცის პრეკანცელების ამბავს ვერ ვინელებ რა და მე რე ტიციან ხომ მაგას შეეწირა რაც ოფიციალური ვერსია იყო რომ ეს იყო პროვოკაცია თუ როგორ უწოდეს საბჭოთა ხელისუფლებამ პაოლოს ნაპიჩს რომ დემონსტრაციულად მიიტანა თოფიდან წერილთა სახლში მოიკლა პროვოკაციული გამოხტომა გამოხტომა ხო სპეციალურად რანუ ესროლა საბჭოთა ხელისუფლებას ასე ამდენი ითმინა სოთეშოვის და ამდენი იფიქრა იმაზე რომ იქნებ ეს ხელისუფლება რაღაცნაირად შეცვლილიყო რაღაცნაირად არ ყოფილიყო ასეთი დაუნდობელი და სასტიკი და რომ მიხვდა რომ ამას დაზრე არ ქონდა თავი მოიკლა როგორც ეს არის არ ვიცი აი ალბათ უმაღლესი საფეხური, უმაღლესი სინანული, რაც მან გააკეთა. და მე რეტიციანმა რაც გააკეთა, სხვათა შორის ტიციანს მარტივ რამე უთხრეს, რომ თქვი რომ ესე იგი პაოლო რომ თავი მოეკლა, აი ეთქვა ოფიცი გაემეორებინა უბრალოდ ოფიციალურად. ვერაფერი რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პაოლო თვლიდა რომ რაღა აზრი აქვს სიცოცხლეს, თუ იტყვის რომ თუ არ იტყვის სიმართლეს პაოლოს შესახებ და შეეწირა კიდე ტიციანის გაქრა საერთოდ, ხო ის საფლავიც არც ზუსტად არავინ არ იცის. ტიციანს რაბედი ეწია, ნუ ერთი ვერსია ვიცით, რომ გადააგდეს სადღაც მიყავდა ციმბირში და მოკლეს და გადააგდეს მატარებელი და არავინ არ ვიცით სინამდვილეში ეს ვიცით ჩვენ საუკეთესო პირები საუკეთესო ნაწილი ისე გაანადგურეს და ისე მოუსპეს ამ ველურებმა მართლა. ხო და მე ნუ გასაგებია რომ დატოვეს სამართავი, ადვილად სამართავი და ადვილად დასამორჩილებელი massa სამწუხაროდ. ხო, ეხა განსხვავებული ადამიანები ასე განსხვავებულ მოაზროვნებას ასე დაგვიხოს. არის ხოლმე ყოველას ვერ მოვასწრებთ მაინც ალბათ, მაგრამ არის თქვენ ჟურნალში მასალა ასევე სრულად არაქართული, მაგრამ სრულად განსხვავებული და მართლა ოკეანე, მოვლენა ოკეანე ადამიანები, რომელიც წაკითხული მაქვს მისი შეფასება. აი არც კი მინახავს, არც კი მსმენია. ადამიანმა ასეთი შეფასება მისცეს საკუთარ შემოქმედებას. ეს არის პიკასო, პავლო პიკასო, სხვა შორის ჩვენთან მაინც დაკავშირებული საქართველოსთან, დანევიჩების დამსახურებით, ერთი ძმა დანევიჩი, ესე ვინც აღმოაჩინა ჩვენი ნიკო ფიროსმანი, ძმები იყვნენ დანევიჩები, ილია და კირილე, და მათ ყავდათ მეგობარი, ასეთი მიშელ ლედანტიუ, რომელიც ჩამოიყვანეს არდადეგებზე, ერთად წავიდნენ გიმნაზისტები იყვნენ. ჩამოიყვანეს საქართველოსში და შემთხვევით აი როგორც ფილმშია გიორგი შენგელაის შესანიშნო ფილმში ფილოსმანს აი ახლოს ძალიან სადგურისადაც არის იმ ტერიტორიაზე შეერთეთ დუქანში აღმოაჩინეს მიხვდა რომ ეს არის გენიოსი იკითხეს ეს კაცი ეს ვინ არის ამას რო ხატავს არაფერი მღებავი კაცია და სად მოუძებნოთ და მართლა ესე კითხვით დიდხანს ეძებს და ძლივს მიაგეს იმიტომ მართლა ეგეთი ტიპი იყო ნიკო ფილოსმანი როგორც ჩანს ყველგან იყო და ვერსად ვერ პოულობდნენ რა და მიაგნეს და აი რო აბრას აკეთებდა. სად იყო ენდი ვორჰოლი? აბრები და რეკლამა რომ მოიგონა ნიკო ფიროსმა. აი მართლა სად იყო და ამ ესე იგი დანევიჩების დამსახურებით ერთი აგ დარჩა და მეორე ეს ემიგრაციაში და
ის ძალიან მეგობრობდა პიკასოსთან, იმიტომ რომ ფუტურისტი იყო და პიკასოს დაახატინა, ხო, კი არა, აიძულა, უბრალოდ იმდენი ელაპარაკა ნიკო ფიროსმანს, გაუხრით ეტყობა და ხუთი პორტრეტი აქვს დახატული, იცი, ალბათ პიკასოს ნიკო ფიროსმანს, ჩვენი ნიკო ფიროსმანს. Ну, ნაწილი ხა აი თქვენაც ილუსტრაციები გქონდათ, ნანახი მაქვს, ეს გერნიკა ნანახი მაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მადრიდში ვსწავლობდი და ყოველ დღე შემეძლო, ხო, ის იყო და არის დღეები, როცა უფასოა და შეიძლება იარო და მე არ შემიძლია მუზეუმში ერთ დღეში ბევრი რამე ვნახო, ნაწილ და ასე იყო მაგალითად მოდილიანი უფასო, ერთი წელი წარმოგიდგენია, ერთი წელი იყო უფასო მოდილიანი მადრიდში, რამდენიმე ადგილი. ლექციების მე მივიდი რა საქმე მქონდა და ყოველ დღე აი წარმოგიდგენია რა ბედნიერი წელი მქონდა. ბედნიერი წელი მქონდა. გერნიკას ნანახი მაქვს, ესეც ჩვენი ბასკების ისტორიაა და ამიტომ ამის ნახვა ყოველთვის მაინტერესებდა როგორი იყო და რეინა სოფია ქვე მუზეუმს სადაც არის ნანახი. კაი, აი მოვიყევი ხა, ესე იგი ეს რა არის პიკასოს ჩვენს ჩვენს უსმენელს და მაყურებელს აუხსნათ, რას გაიგებს ისეც, რაც მან არ იცოდა, იმიტომ რომ აქ ისეთი რამეები წერია ამ წერილში, რომ მეც არ ვიცოდი, მიუხედავად ერთი პერიოდი ძალიან მაინტერესებდა პიკასო თვითონ ფენომენი და ვიკვლევდი და სწავლობდი. პიკასოზე მეც დაკეთახვებიც, რომ იმას სულ მაქვს შეგრძნება, რომ ეს არის რამდენიმე ადამიანი. ერთი კი არ არის, რამდენიმე, იმიტომ რომ ჯერთი წარმოუდგენლად წარმოუდგენელი რაოდენობის ნამუშევრები დატოვა და შექმნა. Ну, ძალიან ხარჯებს. დიდხანს კი, ხო. მაგრამ ალბათ ზუსტად ეს ენერგიაც აცოცხლებდა, იმიტომ რომ რაღაც წარმოუდგენელი ენერგიის პატრონი იყო ეს ადამიანი და ჩვენ National Geographic-ში გვაქვს ასევე ციკლი გენიოსები, შარშან კონდა აინშტაინზე. ბოდიშნათე გაგაწუთინა ხო, ძრა სამბობდა, რომ ენერგია საიდან იღებო? რომ ახალგაზრდა ქალების. ხო. კი. ხო და შეყავდა პარტნიორები ახალგაზრდა ქალები. 78 წლის არ იყო ბოლოს 22 წლის. ხოშო, ამის ცოტა მსგავსი ტრადიცია საქართველოს არსებობდა, ხე ამაზე ლაპარაკი შორს წავიდა, მაგრამ ეს ტრადიცია არსებობდა საქართველოში. კი, რა თქმა უნდა. ეს ახლა მარტო საგა გამონაკლისები, რატო იქნება თემა კაცობრიობა მიცის, რომ ეს ენერგია კაცისთვის, კაცის სხვა ენერგია, ასეთ ენერგიას ხუთ ქალის განი. ეს მაინც რაღაცა წარმოუდგენელი ენერგიის პატრონი იყო. ეს იგი თვალებიც კი აქვს, აი არ ვიცი, ამ ავტოპორტრეტზეც ახლა დასადინაზე ხტაზე რა შეიძლება თვალებით იყურება ხო და ძალიან, ну, არის პიკასოს გამონათქვამები საკუთარ თავზე, ცხოვებზე, ხელოვნებაზე, რაც იცის ჩვენ მომკითხულმა, რაც არის ისინიც, მე რაც ძალიან მომეწონა ერთ-ერთი იყო ის, რომ ბავშვობაში ოდედა ჩემი მეუბნებოდა, რომ თუმხლობას გადაწყვეტო, რომ ის პაპი გამოხვალო თუ რაღაც ფეხბურთად, ну, ის გამოხვალდა, მე მხატვრობა გადაწყვეტა და პიკასო გამოვედი. პიკასო გამოვედი, ხო, და არის აქ არის ხო და ამ გენიოსების სერიაში შარშან იყო აინშტაინი, წელს არის პიკასო და პიკასოს გარდა იმისა რომ აი ყოველთვის იხსნება ხოლმე სტატიით ამ National Geographic-ის ჟურნალში არის ხოლმე სტატია ამ გენიოსის შესახებ, რომელიც ცდილობს ახსნას და რაღაცნაირად გაიგოს ფენომენი ამ ადამიანის აზროვნების და ქცევის, ასევე არის ხოლმე ტელესერიალი რომელშიც ამ შემთხვევაში ანტონიო ბანდერასი ასრულებს ეს გამოვიდა უკვე? გამოვიდა, მიმდინარეობს. რა გადაიღო? National Geographic-ის დოკუმენტურის. აა, მართლა? აა, უნდა ვნახო რა საქმე. ყოველთვის უცხო. ბანდერასი, აა, როგორც ესპანელი კაცი. როგორც ესპანი, ალბათ ესეთი სხივი და ცეცხლი. უი, რა საქმეა? მე მაქვს ფილმი ნანახი, იქ ვინ თამაშობს? აღარ მახსოვს პიკასოს. მეც მაქვს აქ ფილმი ნანახი, არ მახსოვს კონცეფტი რომელია. ხო, პიკასოს ფილმი მახსოვს ნამდვილად, კი. და აი ესე პარალელურად მოკლედ სტატია გამოვიდა ჟურნალში, სერიალი გადის National Geographic-ის არხზე, Silk TV-ზე შეუძლიათ უყურონ ჩვენმა მაყურებლებმა და ამ კითხველებმა ორშაბათობით საღამოს. ვა. და ძალიან საინტერესო ჩვენ სტატიაში კიდევ ვიცით რა არის, ჯერთი შთამომავლები არიან პიკასოსი და ძალიან საინტერესოა როგორ აღიქვამენ ისინი საკუთარ წინაპარს და ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო შეფასება კიდევ ის იყო, რომ ბოლოს ავტორი სტატიის ავტორია კითხება მიშულს, რომ როგორ ახსნითო პიკასოს ფენომენს, ამიტომ რომ არის აქ ხელოვნებაცოდნეების, მეცნიერების, მკვლევრების, რა ვიცი, ყოველს მოსაზრება ამოყანი და ის ეუბნება ძალიან მარტივად უბრალოდ არ ხსნიო, ამიტომ რომ შეუძლია ველია ისიც საკმარისია, მეგონი იმ ადამიანისთვის მისი შვილი როა, ესეც ხო და ძალიან საინტერესო არის აი ეს გერნიკას ფორმებში არის მისი განწყობის ფორმები და რაღაცნაირი მისი ფსიქო ანალიზია თითქოს, ანუ რას რაფერით ხატავდა, რა ასოციაცი იწოვებს, რაში რა აზრს დებდა. ძალიან საინტერესო ესეთი სქემა, რომელიც მე პირადად ძალიან გავერთე და დამაინტერესა რომ კითხულობდი. აი რას ნიშნავს მაგალითად გიტარის ფორმა.
აი ნახე. ხო, გასე. აი ნათი, რამდენჯერ ახსენეთ გერნიკა და ჩვენი მსმენელისა და მაყურებლის რო გასაგებიყოს გავახსენებ, რომ გერნიკა არის ბასკური ქალაქი, პატარა ქალაქი შეხოთაშორის, რომელიც დაანგრიეს მეორე მსოფლიო ომის დროს, დაბომბვა შეეწირა და აი ამდენადი მოქმედა. იკასუზურ მან შექმნეს თავის ნობელი ტილო და შეხოთაშორის ეს გერნიკა ახლა არის ესპანეთში თორე მაშინ საფრანგეთში იყო, იმიტომ რომ საფრანგეთში ცხოვრობდა მაგ დროს თვითონ პიკასო მეორე მსოფლიო ომის დროს და გერმანელები შევიდნენ მის სახელოსნოში ნახეს გერნიკა. კითხეს სოთშუმს თუ რომ ესო თქვენი შემოქმედებაო და არა ეგ უკვე თქვენი შემოქმედება. ეგ უკვე თქვენ ჩაიდინეთ გერნიკაზე კითხეს. ხო სხვა შეს არა მართლა ეს არის ამოუწურავი, ალბათ სამყაროსთვის ამოუწურავი ფენომენი. ამის შესწავლა და ამის ახსნა და გადმოცემა არის შეუძლებელი. რასაც ქმნიდა პიკასო და აი ცოტა დრო გჩება და სოთშუმს ერთი რაღაც უნდა თქვა, კი არ ვიცი უნდა თქვა თუ არა, მაგრამ მაინც ვიტყვი. გერნიკას რომ ვუყურებ რატომღაც ყოველთვის ესე ყურში უკრავს ზეპელინის ქაშმირი. მართლა? აი რატო არ ვიცი, მაგრამ რო უყურებ, სულ მიჩდება სურვილი რომ ჩავრთო ის. კი ბატონო, პლანტი ჩამოდის ფოთაშორის საქართველოში, თუ არ ვიცი 23 ივლისს. ივლისში. ივლისს აქვს საქართველოში კონცერტი და შეიძლება პლანტთან ამ საკითხზე დალაპარაკო. დალაპარაკება რამდენად შეიძლება. მე გამიმართა, ნახე პლანტი ვეტყვი რომ ასეთი ამბავია. ნათია, ხო უზაურს. ხო, არ ვიცი, აი რაღაცა ის ცეტივე ის არის, ხო, რევოლუციური. გინახავს ეს ლაივში? ლაივში არ მინახავს. აა, რეინა სოფიაში არის, მაგრამ ნახავი მე. მადრიდში არის, კი ბატონო, შეგიძლია უფასოდ ნახო ეს შედევრი და არა მხოლოდ ეს ფოთაშორის მე სიმართლე გითხრა, რომ როგორი რამე ეს გერნიკა, იმდენი მქონდა ნაფიქრი, იმდენი ჯერ მქონდა წარმოდგენილი, როგორი იქნებოდა გერნიკა. რომივიდი ასე მგონი, მე მგონა რომ ნანახი მქონდა, ეტყობა ბევრი ჯერ მქონდა. ხო, მე ესეთ შეგრძნება მოკრას მგონია და ეს 1000 ჯერ ნანახი ჩვეულებრივი, ხო. და კიდე აი რაც არის ძალიან საინტერესო ამ სტატიაში, ძალიან ცდილობს ავტორი რომ პარალელები გააავლოს პიკასოს ბავშვობასთან და საიდან რა მოდის, რა ეს ფერები რითია გამოწეული, თემატიკა რითია გამოწეული. ამიტომ არის აქ კორიდაზეც არის საუბარი და ესპანურ ტრადიციებზე იმ ქალაქზე, სადაც ის გაიზარდა და ასე შემდეგ. ხო, ვინ არის ავტორი ამ ხალხის? ძალიან საინტერესოა. ეს სტატია რომ ხო ძალიან კარგი და ბონუს ეხა ძალიან ცოტა დრო გჭირა ნათია და როგორც თქვენთან თავდება ხოლმე სულ რაღაც საინტერესო ფოტოთი თავდება ეს არის ფუნიკულიორი რომელიც ისტორია არის უცნაური თბილისის ფუნიკულიორი იგულისხმება 1900 წლების დასაწყისში ბელგიელებმა ასეთი ანონიმური კომპანია იყო გაუკეთეს ასეთ საჩუქარი აიყვანეს ეს გზა და დღემდე ვიყენებ და დღემდე სარგებლობთ ამ გადასარევი გზით 1905 წელს გაიხსნა რატო არ აღნიშნეთ 100 წელი გავიდა ამ ბელგიელებისთვის მადლობა გვეთქვა რა ხალხი ვართ ხო და ზოგჯერ რა უმადურო. ამდენი წელია გვემსახურებს 100 100 უკვე ამდენი წელი. ხო და სხვა შეშ ძალიან საინტერესოა ბევრმა არიცის რომ ეს იდეაში ეს იყო არამხოლოდ თბილისიდან ზემოთ პარკს ვეძახთ იქ ასასულად, არამედ ზემოთ თბილისის აშენების პროექტი იყო. იქ უნდა ყოფილიყო, ესე იგი დაიწყეს იმაზე ფიქრი რო თბილისის ზემო თბილისის აშენებინათ იქ ამ ეს დამაკავშირებელი ორ თბილისის შორის და იქიდან ესე იგი ზემოთ რო ქალაქი აშენდებოდა სადაც ახლა თაწმინდის პლატოა და სადაც პარკია იქ ქალაქი უნდა ყოფილიყო ვისაც ესე იგი ვინც ხვდებოდა რომ შეიძლება თბილისი უკვე ძალიან შეუძლებელი იქნება ცხოვრება იქ აპირებდა გადასახლებას და იქიდან მე კიდე უნდა გაეყვანათ ერთი ხაზი ტრამვაის კოჯრამდე კოჯორში უკვე იყო აგარაკები ასე საინტერესო ისტორია მაგრამ ჩაიშალა მე 1914 წელს დაიწყო სოფლიუმი და ეს პროექტი შეწყდა, თორე ეს ნანახი მაქვს ეს პროექტი, რომ თბილისის, ესე ზემო თბილისი არის იქ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ნათია ხულუზაურს მობრძანებისათვის, როგორც გითხარით და როგორც გპირდებით ხოლმე ვასრულებ და ჩვენი სტუმარი კვლავ იყო National Geographic საქართველოს მთავარი რედაქტორი, ქალბატონი ნათია, ძალიან დიდი მადლობა მას და გადაცარევი არაჩვეულებრივ ნომრისთვის განსაკუთრებით გილოცავთ 130 წლის იუბილეს და ბევრჯერ გაგვახარეთ, ბევრი მკითხველი როგორც დანარჩენ მსოფლიოში, ისე საქართველოში. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, უღრმესი მადლობა.